აქტიურ ფაზაში შევიდა ვაშლის ჩაბარების პროცესი შიდა ქართლში. დამატებით გაიხსნა სამი ლოკაცია, სადაც მოხდება 10 თეთრად 1 კილოგრამი ვაშლის ჩაბარება. მას შემდეგ რაც გახდა ცნობილი, რომ ჭარბი მოსავალიანი წელი ჰქონდა, ამიტომ სახელმწიფო გადაწყვიტა, რომ მაქსიმალურად დროულად მომხდარიყო თითოული გლეხის დაკმაყოფილება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი მიზანი არც 1 კილოგრამი ხილი არ დარჩეს ჩაუბარებელი. ჩაბარება დავიწყეთ გუშინ 5 საათიდან. დღეის მდგომარეობით ჩაბარებული გვაქვს 98 ტონა ხილი. გუნდოთ ვაშლი, ჩასაბარებელი ფასიერს 10 თეთრად ვიბარებთ. ჩვენი წარმადობა არის დღეღამეში შეგვიძლია გადავამუშავოთ 150 ტონა, ხოლო თვითონ ვაშლის ფაფისაგან გამოხდა სპირტის ხდება 50 ტონა დღეღამეში. ჩაბარებას ვაპირებთ მინიმუმ 1500 ტონისას, თუმცაღა რომ იმ შემთხვევაში თუ იქნება გლეხისაგან მოთხოვნა და იქნება ვაშლი, ამ შემთხვევაში შეგვიძლია 3000 ტონაც ჩავიბაროთ ჯამურად.